სასტუმრო შერატონ მეტეხი პალასში პრემიერ-მინისტრ ბიძინა ივანიშვილის პრესკონფერენციას 150-მდე ჟურნალისტი დაესწრება. როგორც პრესკონფერენციის მოდერატორმა მანანა თოკმაჯიშვილმა განაცხადა, პრესკონფერენციას როგორც ადგილობრივი, ისე უცხოური მედია საშუალებები გააშუქებენ. გეგმის თანახმად პრემიერი მედიის წარმომადგენელთა შეკითხვებს 2 საათის განმავლობაში უპასუხებს, თუმცა გამორიცხული არაა, რომ პრესკონფერენცია უფრო მეტხანს გაგრძელდეს. ბიძინა ივანიშვილის პრესკონფერენციას ტელეკომპანია იმედი საზოგადოებრივი მაუწყებელი და მეცხრე არხი პირდაპირ ეთერში გადასცემს. ოთ დეკემბერს გამართება საქართველოს პრემიერ-მინისტრის ბიძინა ივანიშვილის მორიგი პრესკონფერენცია. გამომდინარე იქედან, რომ პოლიტიკური წელიწადი იყო საკმაოდ დატვირთული, საკმაოდ საინტერესო. ინტერესი, როგორც ქართული, ისე უცხოური მედიის მხრიდან არის ძალიან მაღალი. უკვე გაიარა აკრედიტაცია დაახლოებით 150-მდე მედიის წარმომადგენელმა, გულისხმობ, როგორც ქართული, ისე უცხოური მედიიდან. და ველოდებით მათ ხვალ პრესკონფერენციაზე. აქვე თხოვნით მიმართავდი ჟურნალისტებს, რომ წარმოადგინონ პრესბარათები მოსვლის დროს და მოვიდნენ 1 საათით ადრე, რომ დროულად განთავსდნენ მათთვის კუთვნილ ადგილზე და მოემზადონ პრესკონფერენციის.